მაგალითად ცოტა გამომშრალი, კაი იქნება, რომ ცოტა დამატენიანებელი პროცედურა ჩავატაროთ ამ ცმაზე. Ამ შემთხვევაში შენ მოგიხდება Fusion Luxury Mask. Ეს ძლიერი დამატენიანებელი საშუალებაა, რომელიც აღადგენს გამომშრალ ნაწილებს ცმაზე. Ეს ნიღაბი მოგიხდება როგორც დამატენიანებელი საშუალება, სამკურნალო საშუალება. Ზინვარებას მოგანიჭებს თმაზე. Ლამაზად იქნება უფრო. დავიწყოთ? დაბანის დროს მე გამოვიყენე შამპუნი Moringa Wash-ი, როგორც გამასუფთავებელი და მომამზადებელი შამპუნი, ანუ პროცედურისთვის. Შემდეგ დავიწყებთ ამ ნიღბის გამოყენებას თმას. ეს არის ეთერზეთი, რომელიც შეიცავს 32 ეთერზეთს. რომელსაც ჩვენ ვამატებთ ნიღაბში უფრო მეტ ბზინვარებისთვის და რა თქმა უნდა სასიამოვნო სურნელისთვის. ეს არის ვაპორედო, სპეციალური ორთქლის აპარატი, რომლის მეშვეობით ჩვენ პროდუქტი შეყვავს უფრო ღრმად თმის სტრუქტურაში. შედეგად მივიღებთ უფრო მეტ დატენიანებას თმისთვის და ბზინვარებას. და ბოლო ეტაპზე გამოვიყენოთ შრატი Shine Rose, როგორც დამატენიანებელი პროდუქტი გამომშრადი ბოლოებისთვის.